ტრაგედია, უგმიროდ მენტალური ომი, მუტანტურ-მმართველობითი სისტემა და მათი ატრიბუტიკა, მუტანტური სინდრომის ფორმაცია, ფუნდამენტალიზმი და თავისუფალი მოქალაქის ადგილი და როლი ეგრეთ წოდებულ მუტანტურ მმართველობით სისტემაში. კაპიტალი როგორც შემაკავშირებელი რგოლი და კატალიზატორი მუტანტის ტიპიზაციის ჩამოყალიბებაში. ვინ არის მუტანტი? მისი სოციალური ფორმაცია ეფუძნება ძალისა და ინტელექტის ფილტრაციის სახდენ ნიშნულს, რომლის ფორმირება და შემდგომ გამოყენება ხდება როგორც თავდაცვის იარაღი, საშუალება ეგრეთ წოდებულ მუტანტურ მმართველობით სისტემაში. დემონსტრაციების დროს ეს სოციალური ანომალია განსაკუთრებით თვალსაჩინო ხდება. რა არის ეგრეთ წოდებული მუტანტური მმართველობითი სისტემა? ეს არის კრებითი მენტალური ანალოგიზმი ხროვის, სადაც ძალის და ინტელექტის ფილტრაცია კაპიტალითა და ფუნდამენტალური სენტიმენტებით არის გამაგრებული. როცა მუტანტურ ტიპიზაციას ძალადობრივ დომინანტური სოციალური რგოლი ეკუთვნის, ეს ერის ტრაგედიაა.